ესეთვის მედია სულიად ლექსიკის დონეზეც კი ანა არნიშნავს ბრძანებას ეს თავად ერთადერთი გამოსავალი აქ არის პროფესიული სტანდარტები და თვით რეგულაცია. ამიტომაც მგონია, რომ ამ მექანიზმების კარგი გამოშვება არის ერთ-ერთი სწორი გზა და გარანტიც იმისა, რომ სიძულია გავრცელოს მედია და ძალიან მოკლედ მე პირადად და ბევრი ადამიანი არის ჟურნალისტური ერთიკის ქარტის ხელმომწერი, ეს ნებაყოფლობითია, რომლის ერთ-ერთი პუნქტი, მეშვიდე პრინციპი ამ ქარტის დებულება არის ასეთი, ძალიან მოკლეა და ჩაგიკითხავთ. ჟურნალისტი უნდა ესმოდეს მედიის მიერ დისკრიმინაციის ახალისების საფრთხე, ამიტომ ყველაფერი უნდა იღონოს ნებისმიერი პირის დისკრიმინაციის თავიდან ასაცილებლად, რასის, ქესის, სექსუალური ორიენტაციის, ენის, რელიგიის, პოლიტიკური და სხვა შეხედულებების, ეროვნული ან სოციალური წარმოშობის საფუძველზე ან რაიმე სხვა ნიშნით. ეს იმას ნიშნავს, რომ თუკი ჩვენ დავარღვევთ ამ პუნქტს, ყველა მოქალაქეს, ყველა თქვენგანს შეგიძლიათ, რომ შეიტანოთ საჩივარი ჟურნალისტურ ეთიკაში და ეს ინსტიტუტი იმჟელებს ჩვენ დავარღვიეთ არ და დამერწმუნეთ არც ერთი მისი ხელმომწერისთვის არ არის სულ ერთი, რას დაადგენს ქარტიის საბჭო. ასეთივე რეგულირების ასევე არსებობს ძალიან კარგი იდეალური მოწყობილობის ქცევის კოდექსი საზოგადოებრივ მაუწყებელს, რომელიც ტერმინოლოგიურ დონეზეც კი განსაზღვრავს, რა ლექსიკა უნდა გამოიყენოს და რა არ უნდა გამოიყენოს ჟურნალისტმა თავის ნამუშევრებში, ამასაც კი არეგულირებს. ასევე არსებობს მაუწყებლობის ქცევის კოდექსი, რომელიც შეგვიძლია ჩვენ მივხვდეთ ნებისმიერ მაუწყებელს ნაციონალურ დონეზე, უბრალოდ აქ პრობლემა არის მისი ამოქმედება სამწუხაროდ და სამხალხო სექტორის არ არის ჩემიანი ფაქტიური, თუკი რაღაც სტატისტიკას ნახავთ შეტანილი საჩივრების იმდენად აბალია და ისიც ერთეული უწყობა დამშველების მიერ, რომ ეს მექანიზმები ვერ არის ეფექტური, მაგრამ ხო, არსებობს და მისი გამოყენება იქნებოდა ჩარევა სასურველია. დიდი მადლობა ესთან ბოდიში და დამარცხა მოდერატორები იყავნ ანა შენი მეგობარი უპირველესობა. დიდი მადლობა, ეხლა რა თქმა უნდა ყველა ის საჭიროდო კითხვა, ყველა პრობლემა რაც დაისვა უნდა დავასვათ ბატონ დავითს, მიდრე ის შენი გადასახადები. მაგრამ მე მაინტერესებს ბატონ დავით ორი კითხვა მეხებოდა და დაიწყეს დეტალური. რამდენად მართლა იკავებს ეკლესია, ასე ვთქვათ, საჯარო სივრცეს და ხო არ არის ეს მცოცავი ოკუპაცია, რომელიც უახლოვე ჩვენში ჰქმა, რამდენად მართლა ებატონება არა ინდივიდუალურ სულებს, არამედ სახელმწიფოს ეკლესია. ინდივიდუალურ სულებს კი ბატონო დაებატონებს, ეს მისი ფუნქცია. მეორე, თქვენ რადგან განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე, მე თქვენთან ეხმებოდა კითხვა, რას აკეთებთ იმისათვის, რომ სამოქალაქო განათლება გაძლიერდეს. ბევრი ამბობს, რომ განათლება არის ერთადერთი გამოსავალი, მაგრამ ჩვენისთვის ეს არის გრძელვადიანი გამოსავალი. და თუ ეს, თუ გიკითხვიათ იმაზე, რომ მოკლევადიანი, ასე ვთქვათ, გამოსავალიც მოძებნოთ, იმიტომ რომ თუ ჩვენ ეხლა მივეცით ეკლესიას საჯარო სივრცის ოკუპაციის უფლება, მაშინ საჯარო სივრცეში ისევ აღდგება ხო საღვთისმშობლის სწავლება და ისევ შეიქმნება თეორიული შესაძლებლობა იმისა, რომ ბავშვების ინდოქტრინაცია მოხდეს და მაშინ მე მგონი ყველაფერი, რაზეც ჩვენ აქ ვისაუბრეთ, ყოველგვარ რას ნაკარგავს. ის მე ბატონო არის. მოგახსენებთ მაკითხვაზე პასუხსაც გავწერა აუცილებლად. უბრალოდ თავიდან დავიწყებით, განასახიერებით გამოყენებამდე და ძნელი მოსველებს ის თავის საკითხზე, რომ ვთვლირო მნიშვნელოვანია გასაკუთრებით ანალიტიკური მიმართულება. ხო, ნუ ახალგაზრდა ძმების ჩვეული რადიკალიზმის დასვა საკითხები, რა თავის თავად კარგია და ბუნებრივია, სულეთ უროგეთ პირამიდა ეს და ძალიან ხშირად გვესმის ხოლმე ამ ადამიანებს თემებზე, რომ წარმოება ნაკლებად ზედი. ყველაზე ხშირად რაც გვესმის ხოლმე მე პირადად, რომ ჩვენთვის სული აბსურდია საკითხებზე რას ნიშნავს საკითხის ეს დაყენება? ძალიან ხშირად აყენებენ საკითხის ასე. იურე ბატონ არაფერს არ ვერჩი ოდიყვენ თავისთვის. ეს თავისთვის ხო რას ნიშნავს? ვერ თუ მე უნდა მენახები თუ რა თუ მოყვა. აი,
დააღმერთა და მოგვიჭერო აი დააღმერთა სტრატეგიკულად იყო ეკლესიის მიერ და დასრულებულ იყო ეკლესია უნდა იყოს თავისთავად. ანუ ისეთ ვალიდა ცენტრალა თავისთავად ეკლესიას აბორტის პროგრამა და აბორტის თემა თემსობიოში. ყველა ეკლესია უკლებს რაც კი აღგული, ყველა აკეთებს ამ საკითხს რომ აბორტი იყოს ამზადული და სწორედ კანონებრივი ზომზე იყოს ამ. ამზადებს კათოლიკური ეკლესია და ამზადებს პროტესტანტებიც პროტესტანტული ეკლესიის მარჩოლის ძალიან ლიბერალური პროტესტანტული ეკლესიების და ასე აბორტის მომხრე ეკლესიებს უბრალოდ არ არის. ეს ძალიან ბუნებრივია. ამას უნდა უკავშირდეთ ჩვენ რაღაც ექსტრემისტულ ტენდენციებს. ეს პრინციპში ისოლირებს პრობლემა, რა მიშავდა რა. ეს ძალიან ბუნებრივია. ეს არის ეს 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 პრობლემა. კი, ახლა არის კამათის ორი პრო რაღაცა სრულიად წამის მოკლეს ორი რაღაც გასაკეთებელ შემთხვევაში უშვებს ამის შესაძლებლობას, მაგრამ უსაიდ როგორც წესის არამარტო ქრისტიანული ეკლესიები, საერთოდ რელიგიური ორგანიზაციები გამოდიან მომა აგოთის ძინაკ. ეს ჩვეულებრივი სოფლიოს ტენდენცია და ამის დიდი შუბების წრევაა თემ სოფლიოში. ეს ერთი მომენტია, მეორე მომენტი რემიდა ასე ვთქვა. ეს იგივე საკანონმდებლო ინიციატივა საჭიროა. ის მე შეუძლია თქვა უნდა. ეკლესია ჩვენ როგორც ალაპარაკ სამწესოსთან გამიჯოს ეს აღნიშნოს რომ ის გამიჯული იქნება საზოგადოებისგან და საზოგადოებრივი ცხოვრებისგან. ის მონაწილეა ყველა ქვეყანაში ასეა. ეს მაგალითად არის საინტერესო ის არის თქვენ ახსენეთ საფრანგეთში ფინანსური ფაქტორები და ცალკეული ფაქტორები შეხედვით ესპანეთში გადაიდეთ როდესაც ჰომოსექსუალების კონცენტრა დააკანონეს აი ეს არის დიდი პროტესტი ამას აღმოყოლია ფაქტორის არ კი ეკლესია გამოხატა თავის უარყოფითი დამოკიდებულია მაგრამ პოტკო რაღაცა გამიჯდა აბორტე ქუჩაში და დიდი ისე ხო ნაკლებადი ხარები არ გამოუშვა არაფერი ისეთი არ ხდა ნუ როდი იყო პროტესტი ძალიან მარტივად ჩაიარა მაგსაკეთო მაგრამ როგორც კი საკეთები დადგა სწორედ აი საფრთხე ჯუმის იქაურია კატეგიზმის გამოგებისა. ყოლიდან იქ მოეწყო დაახლოებით ისეთი დემონსტრაციები, როგორც ახლა პარიზში ხდებოდა. ანუ ძალიან მეტი ხალხი გამოიყვა და სწორედ კათოლიკური ეკლესია იყო ამის ერთ-ერთი ზოგადად მოთავე და იმდენად დიდი აკავია და რომ რასაც ხელისუფლებას და სოციალისტების ხელისუფლებას უძი უგადახევაც კი. იმდროინდელ კათოლიკ მის უბრალოდ დამისამებელი სერიოზული პრობლემები შეეხო. ასე რომ ეს ხდება თავისუფლებაში ძალიან ხშირად არის რელიგიური თემის მონაწილეობები. სახელმწიფოს ფუნქციებისგან გამიჯერა აი ბაბელთან იგივე 17 მაისის ამბოლოდან აქ თავარი მომენტი რა იყო და კი გასაგები ეს იზოლირული ზედა რაღაცა ყველაფერი იყო რაღაც საკვებლაპარაკი რაც ზოგიერთი ეკლესიის ზოგიერთი ასოთ საფურის გამოდის და სამდებლებისგან მოდიოდა ეს ალექსიკიტას და გენეროთოსექსუალიზმებს და გენეროთოს პრობლემებს როგორ ლაპარაკობენ და რა ეს სხვა ამბავია სხვა პრობლემაა და თავარი ის იყო მაგალითად აი თავარი ჩემს ადგილზე პატრიარქის მომართვაში იყო სახელმწიფო უსაზღვრო მედიკი ჩატარდეს თუ არა. აი რაც ნამდვილად არის ეკლესიის საქმე, როგორი მატრიცებად საუბრად ყოფს მედიკის კონკრეტული უცხოის პატრიარქის მიმართ. ი მედიკი საჩატარდება, როგორ ჩატარდება, რა ჩატარდება, ამას კანონიდან საზღვრს კონსტიტუციიდან საზღვრს შენ მოგწოს, არ მოგწოს, ვინც ატარებს თავისთვის იყოს ის თუ გარეგნებულიდეს ეს არეგისტრი, მაგრამ ეს არის სხვა დაყენება საკითხის, აი სახელმწიფოებრივად ასეთია საკითხი და ახლა საკითხი როდესაც ჩვენი კონსტიტუცია სული უფლება ქონდა იმასაც ჩაიტარებინა ის მიდიგი და გამოიხატა თავისი დამოკიდებულება არავისარკვევა ამის ხელის შეშლის და სამწუხაროდ ვალდებულება იყო მათი დაცვა ასე იყო საკითხი და ასე რომ მოდი ჩაატარებ იმიტომ რომ რაღაცები გაბრაზდებიან მაგრამ ეს არის სწორედ ჩაევა საკითხის საკითხი ანუ აქ ეს გვარის ნაჯერა საჭირო სანდერიოა საკითხის საკითხი და საფრთხება რომ საზოგადოების საკითხი ასის გამოხატვა რომელსაც ჩვენ შეგვიძლია დავეთანხმოთ არ დავეთანხმოთ რაღაცაში შეგავთო მაგას ჩვეულებრივი პროცესი. ხა ეს ერთი რაც მინდა მეთქვა, ხო ერთი კიდე არ გითხრა და რამზე წერდა, მაგრამ მეორე კონკრეტულად ყველაზე თუ შეიძლება ეს ველი ლაპარაკო საკარტელის კადრია. ეს ხდება სოლიდარნოს როლის ცენტრი მიღებული უმაღლესი საგანში ასე თქვა სასულიერო სასწავლებლებზე. ეს უბრალოდ ნამდვილად არის ასე რომ საპატრიარქოს და პატრიარქში უძლია რაცა დაათუზინოს ეს უმაღლესი საგანები ერთი წარით. ასე არ არის, ნამდვილად ეს ეჯერადი აქტი იყო კონკრეტულად რაღაცა კეთდეს. ეს ახლა აქამდე ეს სასულიერო სასწავლებელი თქვა სასულიერო სემინარია და კიდე რაღაცა მოყვა. აქტიურად გასული იყო საკანონმდებლო სივრცის გარდა. არანაირ საკანონმდებლო რეგულირება ხაც არ ეხება. სახელმწიფო ეთესვი აღჭურდა მანდებლობს, მეორე სივრცე მესაკუთრე ამთავრე და მეორე ეცემდა თვის საფურებას მიმაგალითად რომ გითხოთ. ჩემი ეს პირველ პერსონალურ თავის დროს იყო წესი რომ სასულიერო აკადემიაში ამოდებოდა. დელი გამწარება როგორ უნდა ყოლა უმაღლესი კატეგორიები. ეხლა ეს მოთხოვნა არ არის. მე რო გითხო ის ჯობა თორემ შეიძლება საფრის გარანტია არის, მაგრამ რაღაცა ორი წელი მაიწყო და ძალიან მეტი მოძღვარი ესე როცა თუ საერთოდ არც უარყოფითი გარანტია არც არაფერი და არ იცი ისეთ განაცხადებს შეესრულებს უშვებს ზოგჯერ რაღაცა სწორება ძალიან რთულია მასთან სერიოზული პოლიტიკა არის განაცხადებული ფაქტი მაგრამ
წამივი აქვს თვიანად ეს შესაძლებელია განათლება გასულიერო სახელმწიფოს რეგულირების ერთ აბსოლუტურად მე მოხალხის კონტროლიდან ეს არმონია იყო კარგი აქამდე რატო არის და ძინა ხელისუფლებები გასაკეთებელია ბერტრუი პროგეტით კი შეიძლება იდეალური არ არის საცხლა მოხდა მოთხოვნები რაცეთ დავიდა საპატრიარქოს პირდა რომ ის იყო ძალიანები რო ჩვენ აბილურად იგივე დიდი სერიოზული მუშაობის შედეგად მოხერხდა ის რომ პრაქტიკულად ეხლა მოხდა ის რომ ერთადერთი მოხდა ერთჯერად და უკვე არსებობს ასულიერო სასწავლებლის ენგარებს ამათ ვინც დაამთავრა მათ დიპლომებს ენიჭებათ ბაკალავრის უთანამდებობა ბაკალავრს რა კომისია შეიქმნა რომ ვენახლავ და კომისიის დამთავრებით რომელიც აი საკითხებია კონკრეტული ფაქტები უნდა განიხილოს და როგორ და რაიან და ასე რომ აქ არ არის ეს საქმე რომ რაღაცაა პრივილეგირებულ მდგომარეობაში ჩარტი შემდგომში ისი ჯობები რეჟიმში იქნებიან ისე როგორც არის სხვა სასწავლებლები რაღაც განსხვავებები არის შეიძლება ამაზე იყოს კამათი მაგრამ ეს განსხვავებები არ არის ისე რომ აი პატრიარქი განსაზღვრავს საპატრიარქი ერთადერთი იყო საპატრიარქი თქვა აი თვითონ პრობლემები იყო თქვა რაღაცა საატესტაციო საბჭოს დასაზღვრეს როგორ უნდა პირველად როგორ უნდა გასაზღვრული იყოს საატესტაციო საბჭო ანუ ვიცით ხაის რეაქტიდა და ყველა უნივერსიტეტს აქვს ყველა საბჭო როგორ უნდა გასაზღვრული მაგრამ თუცა ჰაერში იყო დამოკიდებული და ენჯერა და ასე პატრიარქს პირიქით ჩასაბუთება რომ აი პირველად ბათუმი გაიგეთები და ის ხალხი ვინც ახლა რეალურად იქარის იმ პირიქით ჩასაბუთება ასე თქვა ამ დამოკიდებული და აცი ჩვეულებრივად წავა როგორ სხვადასხვა ანუ ეს შეიძლება არ არის იდეალური კანონი კიდე მოიწყოს შესწორებას მაგრამ ის სამბილად არ არის რომ რაღაცნაირად საპატრიარქო ეკლესია შეიძლება რაღაც წეროს ფეროს უფრო პირიქით არის ჩვენ რაღაცნაირად მოახერხეთ ის რომ რაღაცა შემოგვიმალეთ საკანონმდებლო სივრცეში ეს სულიად უკონტროლოს ფერო და მე ფიქრობ რომ მეტი კონტროლი უნდა იყოს კიდევ თუნდაც იგივე ხარისხის მიხედვით სტანდარტების მიხედვით და ბევრი სხვა რაღაცა ეგ იმიტომ რომ ისე ისე საგნები ჩაწერა ჩვენ ამოაგებია და რომ გითხრა უნდა გაგეცი მართლმადიდებელი ფსიქოლოგია რასიშოთაც მაგას. ხო, პროგრამა დარჩა მაგრამ თქვენ რა არის? რასიშოთ სანდარი როგორ გავიგოთ ეს ეს. დარჩა უსაფრთხოა. ნუ რამიშოთ. მოგეთხოვოთ. მასპანდებული ფსიქოლოგის ზუსტად იგივე არის ქართული გენი. მოგეთხოვოთ. აი, ძალიან გადავით პროცესს ისწავლე. პირველი ესე იგი ალბათ უნდა იყოს აი რა პრობლემის წინაშე გდაფთ. დასწერეს რაღაცას განმარტოს ფიზიკოსებს რამდენად გავარ ჩვენ აი თეოკრატიის თუ რაღაცა ისეთ სერიოზული ჩარევის საფრთხის წინაშე რომ საეკლესიო კრები და მოხდეს რაღაც სერიოზული ჩარევა სახელმწიფო ფუნქციებში და რაღაცაში. ეხლა სანამ მოგეთყოს უბრალოდ მე თეორიული სხვა აი ბაიც რა არის ეს ალბათ არ არის ეს სამდაურო დღეს ახლოსთან ძალიან დიდი აპრობა. ყველა გამოკითხვით ეს არის რაღაც ასტრალებში გასული ისინი. 80% რა 90 აი ასეთი არ არის ფრაგმენტული პროცენტები არ არის რეალური 80% მომწონე იყოს საქართველოს რეალურად როგორც ეხება თუნდაც ელემენტარულ რაღაცა ძირითადად ეს თუნდაც როგორც კი ჩვენს ვიდეოს ვაზუსტებთ ამ სოციალურ გამოკითხებში აი თქვა რომ ეკითხები რამდენჯერ დაიხარ ეკლესიაში პირაში ერთხელ მარტო დღესასწაულებზე თუ რაღაცა ამაში ამბობს ვარო ძალიან მნიშვნელოვანი დაახლოებით 20%-ამდე არ არის ვინც ამბობს რომ ეს შეიძლება და რეალური რასაც შეაქვს რეალურად რეალურად გადასწრები და ხო დაახლოებით მაგრამ უმეტესობისთვის ეს არის სხვა რაღაცა ეს ამას ყოველ შემთხვევაში თავისთავად მიუთითებს ანუ ერთოდ რა მე მაინც ვფიქრობ რა არ მინდა ხო ჩაუყვავდე რომ მაშინ რა გასაუბრებელი ყარაცა ძალიან ხარჯი რომ ვერ იყოს ეს აწეის და ნალაპარაკები სხვაფერს მე მაინც ვფიქრობ რომ რაღაცნაირად მოხდა ის რაც რა მოხდა იგივე აი მაგრამ გადაგაცლება ჩვენ დროს ასეთ კომუნისტების დროს არ ჩვენ ახალგაზრდები ვიყავით ეს არის და ეს ასე 90 წლიან 90-იან წლებში მოხდა ისე რომ მართლმადიდებლობა ერთო წოდებს ეს სიტყვაც არ გამეგოთ პრაქტიკულად მე ისე სამწუთა პერიოდ უბრალო ქრისტიანობა მართლმადიდებელი ქრისტიანი მართლმადიდებლობა როგორც ცალკე აღებულს ეს აუკეთ მე ვეჭო მაგალითად რომ იგივე მეცხრამეტე საუკუნის ქართულ კლასიკაში ეს უფრო ჩვენ შეგვიდეს პრაქტიკულად ვერ ნახავთ. მართლმადიდებელი ქრისტიანი შეიძლება ვნახოთ, მაგრამ აი ილია ჯავჯავაძეს ეთქვას ახლა შევეცეს. თუ ეს ეხმარება, ეს ეხმარება და ზედად აი რაღაცა ის სოფორ დიგორიანის და მიმართებაში რომ აი მათგან გასხვავებით დასაფიქსირება თუ ზედად რო ქრისტიანობაც ენდა პარაკი და ეს გულის მომდა დავშავა ეს კონფესია. ოდა მართლმადიდებლობა რომ ნახთ რაღაცა ქართული იდენტობის ერთ-ერთი განსაზღვრა. ანუ ქართველობის ატრიბუტად ის არის. რაღაცნაირად ანუ ქართველი მაშასადავე მართველი. აი ეს მომენტი რაც არის ნამდვილად უფრო იყო ძველად საბჭოთა პერიოდში ეს უფრო იყო ქართველობის განსაზღვრული მომენტი უფრო ეთნიკური სიწმინდე
ვატო, მაშინ უფრო მეტი ინტერესი იყო, აი პარ პარა კატეგორია ქართული არ იქნება რაღაც. ბაბუა მიყავდა ბეზიალი, ყავდა ეს სერიოზული კითხვები იყო ნისტაობაზე და პროდაჟორის ამან შვა ძალიან სერიოზული პრობლემები, სწორედ 90-იან წლების დასაწყისში. როდესაც დამოკიდებულება მოყვეთ იგი რუსეთთან ურთიერთობაში, აფხაზეთთან ურთიერთობაში. ამ ძალიან სერიოზული პრობლემები წარმოშვა, იმიტომ რომ სწორედ ეს ეთნიკური ეთნოცენტრული ისე ძალიან კარგად მაქსუსა და ცეთ ორგანიზაციებში მუშაობდნენ. Я там вот просто ძალიან ბევრი სხვადასხვა ტიპული და რელიგიური წარმოდგენები და თემებიც და იყო ეს უშუალო შეხებაც ხოთა აქტან და იყო სერიოზული დაკავება პრობლემები იყო სერიოზული დაკავებულებაში. ძალიან სერიოზული პრობლემები იყო და მაგრამ ამან ჯერ განიცადა რაღაც გარკვეული დისკრედიტაცია სწორედ ეპოქაში იმიტომ რომ აი ყოველშემთხვევაში რაღაც ელიტური ჯგუფებში თუ იმ ჯგუფებში რომელსაც გადაწყვეტილებები შეგულოდა ცენტრო ნაციონალიზმი რაღაც ხაერად დღეს არის როგორ გითხრათ არ არის ეს კარგი ტონი вот правильно гацас пару сомехия вот да да и амбовет объектеш цоди вас тулеба ро ну майз да майц эхла арати ра ар могицонеებს ასე თქვა ეს გენიტური გული აი ასე დამოკიდებულებას და აი და მე რაღაც წარმოვალა რომელიც წარმოვალა და მიდიდებს მაგრამ არის მომენტი რაღაც დაიჭერა უფრო რელიგიური ანუ ძალიან ბევრი ეს ქართულობა იგივე ჯერ მაიზე სამართლობა ის რიტორიკას უკავშირდება სამართლის სული მასები რაღაც ქართველები ქართველები წაეთრებდნენ ჰომოსექსუალებს ამერიკაში ალბათ ზოგადად ამერიკაში ზოგადად რა საქართველოს შეუდე ქართველი არ დაიყოს რა და სხვა არის უჯადა ასე დამოკიდებული ვარ აცა ნაციონალური და ეთნიკური რომელთან იყო ბიბი ამიტომ ეს თული გადასალა ეს არ არის ეს არ მოიწევს იმაზე რომ ეს პრობლემა არის ანუ პირიქით ეს არის უფრო ართული იმიტომ რომ ეს ანუ შეცვლია ისეთ რაღაცასთან რელიგიურობა ეკლესია ჩვენთან ეს ინსტიტუტი სოციალური ინსტიტუტი ეკლესია პატრიარქი რომელიც აპატრიარქ ეს არის რაღაცა ქართველობის ნაციონალური იდენტობის ატრიბუტი. ერთისმე და ამის რაღაცნაირად ძალიან მნიშვნელოვანი როცა ნაცვლად ინტელექტუალური დასაძლებელი ის არის რაღაცნაირად შეიძლება მოხდეს საქართველოს ქართველებმა მოახერხოს და ჩვენ ქართველებმა საზოგადოებამ მოახერხოს რაღაცა მისი ნაციონალური იდენტობის ჩამოყალიბება. რაღაცნაირად ისე რომ ეს თორთან არასწორი არასწორი ერთ მაგალითად იმ აჭარელი მუსლიმანი ატო რა ქართველი რო გითხოვ ამას ვერ გასუბობს არა მაგათაც ის რომელი მაინც არ მოწმის ატო ანუ ეს რელიგიურობის მომენტი არასოდეს საქართველოს მეოცი საუკუნეში პრობლემაში არ ყოფილა ნაციონალურის განსაზღვრება რაღაცნაირად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ეს კიდევ მოხდა გამოიყოს რელიგია მიუხედავად ქრისტიანობა და მართლმადიდებლური ქრისტიანობას მათ შორის არ არის ნაციონალისტური რელიგია და არ არის ნაციონალური. ეს რაღაცა ერთ ეთნიკურ ჯგუფს არ ეხება. თქვა საქართველოში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი არის საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, ანუ აქ ცხოვრები მართლმადიდებლების და არა თქვა ქართველების მართლა. ეს პელასია, ვინც არ ცხოვრობს და ამ ეკლესიაში, რუსი იქნება, ბერძენი იქნება თუ არის სომეხი იქნება თუ მართლმადიდებელი ეკლესიის ბევრია, ისე ასე თქვა, აი ვის ეპარქიაში. და ასევე გარეჩი საერთოდ მართლმადიდებლურია, წარმოებაში აფრიკ არ არის ეს მომენტი, რომ კიდე თუ არა ეთნიკური რაღაც იყოს. ეხლა რა შეიძლება ეს პოლიციაში ეს ჩემი აზრით სერიოზული პრობლემა აქ და გამოს. ეხლა რა შეიძლება ეცითი გაჩვენოთ ყველა თავის ორიენტაციას. აბა ეხლა რა შეგეძლო რა მოგა. მაშინ ერთ პრობლემას გავაკეთე, რატო? ძალიან მეორე პრობლემებია. ეს წინა ინტელექტუალური წინა ის პრობლემა, მაგრამ ის ვიგივე ეკლესიაში და ეს პრობლემები რაც თემის პროცესს შეიძლება გავაკეთოს რაღაც ისე მაგრამ ძალიან ძლიერია ტენდენციის ფაქტია ეკლესიაში ძლიერია ტენდენცია არის ბევრი სამდელო პირი რომელთა ხანდაგებები თქვა მოდის აი დიამეტრალურ წინააღმდეგობაში სახელმწიფო სტრატეგიულ კურსთან პროდაზალურ კურსთან ევროპასთან ევროპაში ინტეგრაციასთან ევროკავშირში ინტეგრაციასთან ახლოში დასავლური ჩვენ უბედად ვიზატით უნდა ჩავაყალიბოთ დასავლური დემოკრატიული ტიპის სახელმწიფო ძალიან წინააღმდეგობაში იყოფა პირიქით აბსოლუტურად საწინააღმდეგო ზვიანო ესე ის ევროპა არის კარტელების გუნდი იქ თუმცა დაგუბებით კარტელებს დავკარგავთ რაღაცა რაღაც 1000 რაღაც აშენებს რა და პატარა ბოლო დროს აი მას მედიაზე ლაპარაკი რაღაცა მოედო ყველაფერს არის განიცეს საქართველოს და არის ეს აი რა რაღაც და შევარო პასი ესე ვაიძულებენ რაღაც ამთა დეფექტთან და მავერთან კაპიტა ანუ ასეთი ეს მოკდა პრობლემა სახელმწიფოსთვის, როცა ეს არის გავრცელებული და როცა რაღაც აკეთებს ისეთი მაღალი ავტორიტეტის ორგანიზაცია, როცა ეს ატკუნდა ეს არის პრობლემა. ამიტომ ახლა აქ რა გააკეთოს სახელმწიფო, ახლა რო თქვა რომ სახელმწიფოში ჩვენთან დღესდღეობით ხელისუფლებაში არის რაღაცა ძალიან კაფეო და ასე დეტალურად დაწერილი გეგმა, ხო არა, არა, მაგრამ
ცხოვრობ დამოკიდებულება შეიძლება გითხრა პრემიერ-მინისტრის დამოკიდებულებაზე ნამდვილად თავზდავდება და ზუსტად ვიცი როგორია ვადიმე პარლამენტის დამოკიდებულების დამოკიდებულება გრემოჩია რასაკუთარ მინისტრის რომ სეკულარული დემოკრატია უბრალოდ სტარტოდ უბრალოდ ასეთ ქვეყანა და ეკლესიას უნდა ყოდეს თავი შემოსაზღვრული სიცოცხლის არ უნდა ერეოდეს საფუძველი კონკრეტულად ვადიმე განათლების სისტემაში აქ სწორად დასვა საკითხი მე რაღაც შევეგავდი მაგრამ ამაზე უნდა დავეთანხმო სკოლაში ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა იგი ძალიან გამონდებული იქნება საერთოდ რელიგიის რიტუალის ჩატარება მაგრამ რეალურად ხდება რეალურად ხდება როგორც ეს და მასწავლებელთა კორპუსი ძალიან დიდი ნაწილი არის ეგეთი დირექტორები არის ეგეთი ამიტომ აქ პრობლემა არის სახელმწიფო ჩემსაც უნდა იმუშაოს ძალიან მიზანი მართულა თანდათანობით არ უნდა აჩქარდეს არ უნდა წავიდეს ჩემსაც რადიკალურ გამიჯეზე მაგრამ მაგალითად ეგრე აქვს დირექტორების კონკურსი აი კითხეს ეხლა რა სამიერთ და ჯერ ნომერით დირექტორები ახლა თავიდან დაინიშნოს დირექტორი. მე პირადად ვფარდები და მეც ვარ ამ კომისიაში, აი ამ მომენტს ახლა და მეცეო ძალიან სერიოზული პროექტები. რამდენად იქნება სამწუხაროდ ეკლესიის და გამოკვირი და შეიძლება ისინი დირექტორების კოლეგი რომელიც ამ მომენტს ყურადღებას მიიქცია. თანდათანობით და უნდა მოკრეთდეს ამათ მასწავლებელთან. საუბარიც არის, დიალოგიც არის, გადამზადებაც არის საჭირო, თაცა ცვლაც არის საჭირო, რაღაც ახალი კადრები, იმ ახალი კადრების ამდა საჭირო, რომელიც მოვლენ და ეწოდება დიგმოდულა, ეს თული პრობლემაა, ძალიან ასე მარტივად ეს სამწუხაროდ ვერ გადაწყდება. იყო მაქსოს წერახელისუფლებაზე, თუმცა ეს ქართული ხალხის კონფორმიზმი თანდახარ არ იცარი, გასაოცარ მაქსოს. ახლა მაიერო მინისტრი მას უსახელი ყო და გავარდები რაღაც, იეგოვებია და რაღაც. რაღაცაზე იყო სკოლაში მიგეულა, ის სკოლაში იყო ასე ლაპარაკი, არის და მინისტრი მოდის და ხატერი ჩამოხსენი წასრულებული. მოწარეები ყო არა, მინისტრი თუ მოდის შეიძლება ჩამოხსენი. ასე რომ საფრთხეზე ნება საფრთხე მნიშვნელობა აქვს. საფრთხეზე განებას გამოფაქვს დამოკიდებულია ფიქრობ ამ შემთხვევაში შეუძლებელი არ გამოდის რადიკალურები არქიტექტურაში. ძალიან მჭირდება იგივე არასამთავრობო სექტორის მასმედი, სამოქალაქო საზოგადოება, დისკუსია აწამოს ამ თემებზე, რაც თემა რაც უფრო აქტუალურია, რაც უფრო ცხელი, ეგეთ უფრო ქართულეთ, ქართულ პოლიტიკაში და სხვადასხვა ათასდაი ხალხი ზოგი არის, რომელიც აი ფიქრობს, ქართველი ხალხი არის, ასეთი რაღაც. ძალიან ისეთი, რომ ჭირდება, მუდმივ ახლა წარმოდგენის ეკლესიაში თავი გვაწონ დაარწმუნოს, რომ რაც ის არის ერთგულია ტრადიციების და სხვანაირად არა ტრადიციულობის ერთადერთი პლუსი, ერთი პლუსი კიდე რაც არის, რომ იგივე თქვა ბიზია ეროვნული ესქემის ოფიცერ თუ არ ჩართული თამათ რესპუბლიკურ პარტიაში იგით არ არის ეკვიტანი იმაში, რომ ქართულობას ეკუთვნის. ანუ ეს პრობლემა არ არის. ყველა წერაში რომ ეყო ამაში ეკვიტანი. მაგრამ ამაში რომ ეკვიტანი იყო. შევარდნაძის ხელისუფლება, შევარდნაძეც ის რაღაც ქართულობას ეკუთვნის და არ იცავს, ამაში ეკვიტანი სააკაშვილის ხელისუფლება და ბიზია ეროვნული არ არის ამაში. ყველა ეს ქართულობაში ეკვიტანი არ არის ყველაფერი წინა. ეს ეს ასე მარტივია. ეს ის რაღაც, ამიტომ ეს ბაზარი ძალიან კარგშია, სანამ ადამიანს არ აქვს საფრთხე, ვიზრე ვარჩი რაღაცას ამბობდა და დავამატა. ეს ის ის გადავაჭა, ტრანსფა, თქვა, თუნდაც იგივე სექსუალური უძიებობა, მე არ აქვს ეს ვიზრე ეთქოს. გაიგეთ? მაგრამ ყველა სასოციო ის პრობლემა ბიზნესში რომ ეს პოდი ის მეტ გრანდებოდა ის აქციის მოწყობა ბუკერია. ეს ფაქტორი შეიძლება და არ გეკავში შეიძლება. ამ მასე არ ეს პრობლემა. ეს ჩაიჭი, აი, კი ვიღაცაა შეიძლება არ უეწონათ, რომ ეს მაგრამ მაინც მასაც ეკაცარა, ეს რო ერთად დავაწყოთ. ცნობილი მუზეუმის არმანდინის არესტორული ფრთის სამყაროდან დაწოლება. სხვა ვერცე იქნება, ხო? აი რა მიგერე. ასე რომ ეს ისე ცოტა გამოწყობს ოპტიმიზმისათვის, თუმცა ვფიქრობ, რომ პრობლემა არის რთული. მე აპირებ ჩვენ დემოკრატია, საფრთხე დემოკრატიის და რაღაცა ჩამოყალიბებული ასეთი სისტემის, მაგრამ ის რომ ამას შეუძლია ძალიან სერიოზულად დაარუჩო საქართველოს ჩამოყალიბება დემოკრატიული პროცესის მონარქია და ნორმალურ სახელმწიფოს ამაში ასევე აღებარებია ჯიდი უბრალოდ ესე ამ შემოსვლაზე რელიგიურ ნაციონალიზმს რაღაცა ნაციონალიზმის პროპაგანდა იყო საკმაოდ სერიოზული პრობლემაა რომელიც უნდა გადაჭრას ერთ-ერთი გამოწვევა ამ ფილოსოფიის და ამ საზოგადოების რასაც მედიოცა გადაჭრით ანუ დიდი მადლობა დამდავით ჩვენ დისკუსიისთვის მზადავთ უბრალოდ ერთი საერთო კითხვა მექნებოდა ყველასთან მართლაც ვის ეშინია სეკულარული დემოკრატიის იმიტომ რომ ეროვნული რელიგიური ნაციონალიზმი რომელიც ახლა ხან ბატონმა დავითმა ახსენა მე მახსოვს მამა ბასილ კობახიძე როგორ საუბრობდა ამზე ჯერ კიდევ 2004 წელს ეს არის საქართველოს მოულოდნელობა მაგრამ 17 მაისს ჩვენ უკვე პირისპირ აღმოჩნდით ამ რელიგიურ ნაციონალიზმთან რა იყო ამისი მიზეზი ის რომ ეკლესია არის ერთადერთი განსაზღვრული ჩვენი ეროვნული იდენტობისა თუ ის არის ერთადერთი მაშინ რა არის ჩვენი ეროვნული იდენტობის განსაზღვრული თუ კი ეკლესიას 17 მაისის მერე თვით ასე ვთქვათ პოლიტიკურ მოთამაშე მას არ უნდა აწყოს ეს სეკულარული დემოკრატია რაც
ანუ მას უნდა ეშინოს პირველი სკოლისა. მაგრამ სახელმწიფოს რამდენად ეშინია ამის. ეს არის ჩვენი ძირითადი კითხვა და ამიტომ მე მინდა რომ ყველა თქვენთან ამასობას იყოს, მაგრამ თამამად დროს აუდიტორიას ეს თხოვნით კითხები დასვას და შემდეგ ერთობლივად შეგვიძლია რომ უკვე პასუხები მოისმინოთ. პირველი ირაკლი შემდეგ ხა მიკროფონში ხო? მიკროფონი უნდა ვიცადე. აი და ისო შეგვიძლია ირაკლი ანა შემდეგ ნანა საჯაია გიორგი თქვენი სახელი? გიორგი თქვენი სახელი? ლიანა? მოდი ყველა. კარგი, ჯერჯერობით ეს 5-6 ადამიანი ყოსიაში. თქვენ მე 6. იარაღა საკუთი იდეა არის, ხო შეიძლება მომაქვს პირველი თემა ალბათ. დიახრო. ან პირველი ალბათ იურისტებთან იქნება, სხვა ტექნიკური შეკითხვა, რომ პასუხებს აღარ მოვიპოვე. ეს 21 მილიონი, რასაც ყოველდღიურად მიხდით, რასაც ჩვენი ბიუჯეტიდან მიხდის სახელმწიფო მართლებრივი ეკლესიის უღლავაში, როცა აღვსაუბრობთ, ოფიციალურ პასუხი არის ხოლმე, ასეთი არგუმენტია, რომ ეს არ არის გადასახადი, ჩვენ არ ვხდით გადასახადს, ეს არის ზარალის არასაუბრება, რომელიც მიაყენა კომუნისტურმა რეჟიმმა მართლებრივი ეკლესიას. როცა ეს საკითხი დადგა, როცა ამაზე შეკარდა სახელმწიფო და ეკლესია, დათვალა ვინმე რამდენი იყო ეს ზარალი, ან რამდენ ხარს უნდა ვიხატოთ კიდევ ეს 21 მილიონი, მუდმივად უნდა ვიხატოთ. კარგი, აი ეს ერთი. მეორე მაგრამ დავითხოვოთ თქვენ, იმიტომ რომ ძალიან კარგი კონკრეტულად გადაწერილი საერთო სამოვალეო ძალებით, ახლა დამოუკიდებელი განათლების შესახებ, ერთხელ შეასრულებს მოგები პირი. მესმის რომ კარგია რომ დაბრუნდა საკანონმდებლო სივრცეში სასულიერო განათლება, მაგრამ რა საპირებს უფრო მეტად რომ ხარისხის კონტროლის ფორმაციტაც დაბრუნდები. მე მაგალითად ერთი მაგალითი მომიყურჩაა, რომ ეს თამაციცის ხულოში ამბობს საერთო უნივერსიტეტი ქვია რაღაცა, სადაც აბსოლუტურად საერთო პროფესიებსაც ასწავლიან, მაგალითად პედაგოგებს და ჟურნალისტებს. დახურული სივრცეა, იქ ვერ შედის ჟურნალისტი,